საქართველოს ისტორიაში ყოფილა დიდებული ძალები და სწავლი არის ერთ-ერთი უდიდებულესი. როდესაც ამ 60 წლის მანძილზე ამ ტანჯვასა და ვაებაში ამ სისხლის ფრაში პირველად ასა შაქრული ასა მთლიანი წარმოდგა ქართველი ერი ქრის წინაშე. სანდუკელის პირველი მისამართი, სადაც საქართველოს ეროვნული გმირი და საერთაშორისო საზოგადოების მიერ აღიარებული სინდისის პატიმარი მერაბ კოსტავა დაიბადა და გაიზარდა. მერაბ კოსტავას ეზოში მდებარე ეს ტრიბუნა არის ის ადგილი, სადაც 1988 წლის 26 მაისს გადასახლებიდან დაბრუნებულმა მერაბ კოსტავამ პირველი საპროტესტო აქცია გამართა, სადაც შეკრებილ ახალგაზრდებს 26 მაისისა და საქართველოს დამოუკიდებლობის მნიშვნელობაზე ესაუბრა. ეს დღე იმითაც იყო მნიშვნელოვანი, რომ 70 წლიანი აკრძალვის შემდეგ მერაბ კოსტავამ საკუთარი სახლის სახურავზე პირველად აღმართა დამოუკიდებელი საქართველოს რესპუბლიკის სამფერიანი დროშა. სამწუხაროდ ამ დროშამ რუსთაველის გამზირის თავზე სულ რაღაც 2 საათი იფრიალა. საბჭოთა ჩინოვნიკების ბრძანებით დროშა ჩამოხსნეს. მან განუცხადა მაშინდელ პოლიციის ჩინოსნებს, მართალია თქვენ ახლა ხსნით ამ დროშას, მაგრამ ეს დროშა სულ მალე ყველა სახურავზე იფრიალებსო. ამ დღის შემდეგ ყოველ 4 შაბათს მერაბ კოსტავას ეზოში იყრიდნენ თავს ახალგაზრდა დისიდენტები მთელი საქართველოდან. ეს იყო ფაქტობრივად ერთადერთი ადგილი, სადაც საქართველოს დამოუკიდებლობისთვის მებრძოლ ადამიანებს შეკრებისა და ინფორმაციის გაცვლის საშუალება ეძლეოდათ. აქ აიდგა ფეხი სწორედ აი ამ მოძრაობამ, აქ ანთებულმა ნაპერწკალმა გააღწია გარეთ და ქართველების გულებში აი ეს თავისუფლების, სამშობლოს თავისუფლების სიყვარული დიდ ალათ აქცია და ამან საბოლოო ჯამში მიგვიყვანა ჩვენი სახელმწიფოს დამოუკიდებლობამდე. უფალო ღირს მყავ ჩემი ერისთვის, არ შევეკო ხვედრს სიმძიმეს, აქ გამოვლილი სატანჯველისთვის იქ აურ ტანჯვას ნუ შემიმცირებ. სახლი, სადაც ეროვნული გმირი დაიბადა და სადაც საქართველოს დამოუკიდებლობის იდეა ხორცშესხმა დაიწყო, დღეს მერაბ კოსტავას სახლ-მუზეუმია. აქ როგორც მემორიალური, ისე ეპოქალური მნიშვნელობის ექსპონატებია თავმოყრილი. ამ სახლში დაცული ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობის ქრონიკები და მერაბ კოსტავას შესახებ უშიშროების არქივში დაცული მასალები ცოტა ხნის წინ ერთ წიგნში გაერთიანდა. და ძალიან ბევრია მისი ლექსები, მისი ჩანაწერები და ძალიან ბევრია ის ქარტეხილები, რომელიც გაიარა მერაბ კოსტავამ სხვადასხვა გადასახლების დროს, განსაკუთრებით ციმბირული წერილები ძალიან შთამბეჭდავი. ადრე მაინც ვუშვებდი უშიშროების კომიტეტისა და ხელისუფლების ჩაურევლობას ამ საქმეში და სურვილი მქონდა, რომ ასე ყოფილიყო, რადგან სიკვდილზე უფრო შემაზრზენია მოქალაქეობრიობისა და ადამიანურობის წინააღმდეგ მიმართული ამგვარი ბნელქმედების დაჯერება. ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანია უკვე 70-იანი წლებიდან ამნესტი ინტერნეიშნალის განცხადებები მერაბ კოსტავას შესახებ, როგორც სინდისის პატიმრის, მსოფლიო სინდისის პატიმრის შესახებ. როცა მერაბ კოსტავაზე საუბრობთ, ძალიან ძნელია მხოლოდ ადამიანურ ან მხოლოდ ეროვნული გმირის მასშტაბით ვისაუბროთ. პირადად ჩემთვის ის არის ესეთი რკინის და ღირსების სიმტკიცის სიმბოლო. ამერიდან განგეთინების თამაშები უმთავრესი ოქონა ეს იქნება საქართველოს რუვი ამოუკიდებლობის ოქონა. საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს დაბადებული ეროვნული გმირი ჩვენი ქვეყნის თავისუფლებას ვერ მოესწრო. იდეა კი, რომელიც ზანდუკელის პირველ ნომერსა და სვანურ კოშკში ჩაისახა და 10 წლეულების განმავლობაში ვითარდებოდა, რეალობად მერაბ კოსტავას გარდაცვალების შემდეგ 1991 წლის 9 აპრილს იქცა. აღსრულდა ნება მათი, აღსრულდა ნება ქართველი ერისა, გაუმარჯოს დამოუკიდებელ საქართველოს. არავდეს ერთი